GM Pharma, Tbilisi, საწარმოში შვეიცარიული ტექნოლოგიური კომპანია GERTASIS-გან შეძენილი მშრალი გრანულაციის მანქანა დანადგარის მინიფაქტორის ინსტალაცია დაასრულა. დანადგარი GERTASIS-გან სპეციალურად ჩამოსულმა წარმომადგენელმა GM Pharma-ს პროცესის ინჟინერებთან, ტექნიკოსებთან და წარმოების სპეციალისტებთან ერთად დაამონტაჟა. მინიფაქტორი საშუალებას იძლევა კომპანიამ შექმნას და აწარმოოს ტენისადმი და სითბოსადმი მგრძნობიარე მედიკამენტები, რომელთა წარმოებაც სველი გრანულაციით თითქმის შეუძლებელია. ასევე არსებობს ისეთი ფარმაცევტული სუბსტანციები, რომლებსაც დაბალი ლღობის ტემპერატურა აქვთ და მშრალი გრანულაციის აღნიშნული დანადგარი ასეთი სუბსტანციების შემცველი პრეპარატების წარმოებაშიც გამოიყენება. GERTASIS-ი უმაღლესი ხარისხის მშრალი გრანულაციის მოწყობილობების მწარმოებელი კომპანიაა. ჩვენ მოგვეცა შესაძლებლობა, რომ აქ ეს არაჩვეულებრივი მინიფექტორი დაგვემონტაჟებინა და მთელი კვირის განმავლობაში ვიმუშავეთ თანამშრომელთა ტრენინგებზე. მინიფექტორის უპირატესობა ის არის, რომ ძალიან მარტივად გამოსაყენებელია, რაც იმას ნიშნავს, რომ დანადგარი შესაძლებლობას გვაძლევს ახალი პროდუქტები ძალიან სწრაფად შექმნათ. თქვენი შეგიძლიათ შეავსოთ 100, 200 თუ 400 კილოგრამი ფხვნილით, რომელიც გარეთ გრანულების სახით გამოვა. ის დღეც და ღამეც დღის ნებისმიერ მონაკვეთში მუშაობს. აღნიშნული დიდი პლუსი იქნება GM Pharma-სთვის. მე ძალიან ბედნიერი ვარ აქ ყოფნით. GM Pharma ჩვენი პირველი მომხმარებელია საქართველოში და მოხარულები ვართ მასთან თანამშრომლობით. აქ ბევრი არაჩვეულებრივი ადამიანი ერთიანდება და ამასთან კომპანია მუდმივად მაღალი ხარისხის ტექნოლოგიით მუშაობს. მინიფაქტორი გახლავთ შანი გრანულაციის მანქანა დანადგარი, რომელიც ფართოდ გამოიყენება როგორც ახალი პრეპარატების შექმნა განვითარებაში, ასევე წარმოების მოცულობის გასაზრდელადაც. GM Pharma-ს მინიფაქტორს გააჩნია საწარმოო სიმძლავრე 10 გრამიდან საათში 100 კილოგრამამდე საათში, რომელიც მას იდეალურ მშრალ გრანულატურად აქცევს და თანაბრად გამოიყენებთ მას როგორც ახალი პრეპარატების განვითარებაში, ისე არსებული პრეპარატების წარმოებაში. GM Pharma-ს კვლევა განვითარების განყოფილებას მომავალში აქვს ისეთი პრეპარატების შექმნა განვითარება და შესაბამისად შემდგომში უკვე წარმოება, რომელსაც სწორედ მინიფაქტორი, მშრალი გრანულაციის დანადგარი ჭირდება. ანუ აღნიშნული დანადგარი გადის იმ პრეპარატების ჩამოთვლას, რომელსაც კომპანია გამოუშვებს. მაგალითად, ესენია პროლონგირებული, ანუ გახანგრძლივებული გამოთავისუფლების პრეპარატები, რადგან სწორედ მინიფაქტორი უზრუნველყოფს წამლის ნაწილაკების ისეთ გადანაწილებას და ზომას, ასევე შუალედურ ნივთიერებებს ისეთ ჩართვას საბოლოო ფორმულაში, რაც პრეპარატის თანდათანობით გამოთავისუფლებას უზრუნველყოფს, რაც დღეში ეჯერადი მიღების გარანტიას წარმოადგენს.